გამარჯობა. დღეს 5 წელი გავიდა, რაც ასხის მთაზე ვიმოგზაურე. მეგრელი მეჯოგეების ცხოვრების გასაცნობად და ასევე რა თქმა უნდა თვითონ ასხის მთის სანახავად და ლეგენდარული ასხის სულგუნის ამოყვანის პროცესის გადასაღებად. ამ მოკლე შესავლის ჩაწერა მაიძულა ერთმა ძალიან არასასიამოვნო ფაქტმა. ძალიან ბევრ ჯგუფში გაზიარდა ჩემი ასხისადმი მიძღვნილი ვიდეოს პირველი ნაწილი, რომლის ლინკსაც თქვენ აქ ნახავთ და შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ. თვითონ ამ ფაქტში ცუდი რა თქმა უნდა არაფერი არ არის, მაგრამ როგორც ჩვენ ჩვევია ხოლმე, იყო არა არხის ბმულით გაზიარებული და ფილმის ბმულით, არამედ იყო ჩამოწერილი, ანუ ჩამოკაჩული ფილმი და შემდეგ ატვირთული მათ საიტებზე. ფილმს დაახლოებით 700,000-მდე ნახვა აქვს Facebook-ზე, აქვს 100,000-ობით ლაიკი, 10,000-ობით კომენტარი, მაგრამ ჩემს არხზე რო გადახვიდეთ აი ამ ფილმზე ნახავთ, რომ 2,000 ნახვაც არ აქვს. კომენტარი ალბათ 10-15 კომენტარია და ალბათ მაქსიმუმ 20 ლაიკი. იმის თქვა მინდა ამით, რომ თვითონ არხს განვითარებისთვის სჭირდება ბევრი გამომწერი, ბევრი ნახვა, ბევრი ლაიკი მოგეხსენებათ. ეს უკვე შემდეგ YouTube-ის ალგორითმი ამას ითვლის და ავტორს გარკვეული თანხა ერიცხება. რა თქმა უნდა, ეს კაპიკებია, მაგრამ მაინც რაღაც სტიმული არის ავტორისთვის. რა თქმა უნდა, ამ ფილმსაც ჩამოკაჩავენ, ამ ფილმსაც დადებენ თავიანთ არხებზე, ამ შესავალსაც მოაჭრიან. მიუხედავად ამისა, თხოვნა მექნება, რომ მაინც ჩემ არხზე გადახვიდეთ და ამის გამო ვაკეთებ ძალიან ისეთ რაღაცასაც ძალიან არ მიყვარს ხოლმე. მთელ ფილმს უნდა დავადო ესეთი watermarks რო ეძახიან, გამჭვირვალე წარწერა თხოვნით, რომ ფილმი ნახოთ ჩემს არხზე და არა Facebook ჯგუფებზე. ამისთვის წინასწარ გიხდით მადლობას, რა თქმა უნდა, თხოვნა მექნება, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, ნახოთ სხვა ფილმებიც, არანაკლებ საინტერესოა და ახლა კი ნახოთ ასხის ფილმის მეორე ნაწილი, რომელიც ეძღვნება ლეგენდარულ მეგრულ ასხის სულგუნს. ასხის შესახებ ფილმის პირველი ნაწილი ჩემს არხზე შეგიძლიათ იხილოთ. მეორე ნაწილში ჩემი მასმიძვლების, ნორჩი და მამუკა ბჟალავების ყოველდღიურობაზე და მათ მიერ უგემრიელესი, ავთენტური ასხის სულგუნის დამზადების ტექნოლოგიაზე ვისაუბრეთ. მეგრულად სულგუნი სელეგინია. ზოგიერთი წყაროს მიხედვით იგი ორი მეგრული სიტყვისგან, სელე ამოზელვა და გენი, მსხვილფეხა საქონელი შედგება. მეორე ვარიანტით მოპრიალებულ ბზინავ ზედაპირს ნიშნავს. თუმცა რა წარმოშობაც არ უნდა გქონდეს ამ სიტყვას, ფაქტია, რომ სულგუნი ქართული სუფრის და სამზარეულოს მარგალიტია. ახლად მოწვეული რძისგან დამზადებულმა მეგრულმა სულგუნმა ჯერ კიდევ 2 საუკუნის წინ მოიპოვა რუსეთის იმპერიაში პოპულარობა, ხოლო 1890 წლიდან ფოთის ნავსადგურიდან ევროპაშიც კი გადიოდა. ცოტა თეორია. სულგუნი რბილი, დაუნწიფებელი ხაჭოსებრი ყველების ტიპს მიეკუთვნება. ტექნოლოგიური თვალსაზრისით იგი ყველაზე მეტად იტალიურ მოცარელას წააგავს და პასტა ფილატას, ანუ წელვადი ხაჭოს მეთოდით მზადდება. პირველადი ხაჭოსებრი მასა ცხელშრატში გადის ეგრეთ წოდებულ პლასტიფიკაციას და შრეებრივ კონსისტენციას იღებს. განსხვავება მხოლოდ იმაშია, რომ მოცარელას არაფრის გემო არ აქვს. შეიძლება მიკერძოებად და ურაპატრიოტიზმად ჩამითვალოთ, მაგრამ დამზადების ადგილებში მოცარელას სხვადასხვა სახეობები. ჩრდილო იტალიური პროვოლონეც გამისინჯავს, სამხრეთული სკამურცაც, სიცილიური კაჩოკოვალოც და არც ერთს არაფრის გემო არ ქონდა. ამიტომ ასმაგად გულდასაწყვეტია, რომ სოფლიოში მოცარელას ყველა იცნობს. სულგუნს კი მხოლოდ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების მოსახლეობა. სულგუნის კოშმარულ სუროგატებს სახელებით სული გული, სილაგელი, სირგუნი
და ასე შემდეგ გერმანიის რუსულ მაღაზიებში სულგუნად ასაღებენ. არა და არა დგება საშველი ქართული სამზარეულოს უნიკალური პროდუქტების და მათ შორის სულგუნის პოპულარიზაციას და ადგილწარმოშობის ადგილის საერთაშორისო კანონებით დაცვას. სულგუნის სამშობლო რომ სამეგრელოა, ამაზე უკვე ერთ-ერთ მიზანს სწორედ ალპური მრავალფეროვანი ბალახეულით გამოკვებილი ძროხების რძისგან სულგუნის დამზადების ნახვა წარმოადგენდა. ჩემი მასპინძლები, ბალდელი მეჯოგეები, ნორჩი და მამუკა ბჟალოვები წინა ფილმში გაიცანით. ამჟამად კი მათ საკმაოდ რთულ, მაგრამ გემრიელ საქმიანობას გაგაცნობთ. მეგრული სულგუნი ზღვის დონიდან 1000-დან 2000 მეტრამდე არსებულ საძოვრებზე ყოფნის პერიოდში მზადდება. სუბალპური და ალპური საძოვრები მრავალფეროვანი ბალახით გამოირჩევა. აქაური იონჯა, წითელი სამყურა, წყერის ფეხა, თეთრი ნამიკრეფია და სხვა ბალახები რძეს სასიამოვნო არომატს ანიჭებს, რაც მეგრულ სულგუნს განუმეორებელ პიკანტურ გემოს აძლევს. ჩემი მასპინძლების კარავი, ასე ეძახიან მეგრელი მეჯოგეები ფიცრებისგან შეკრულ ქოხს, ეგრეთ წოდებული კარსტული ძაბრის პირას დგას. ასხზე არც წყაროა და არც ნაკადული. ამიტომ საქონლისთვის დასარწყულებლად ერთადერთ საშუალებას ასეთ გეოლოგიურ წარმონაქმნებში დაგროვილი წვიმის წყალი წარმოადგენს. ამ ბუნებრივ პატარა ტბებში წყალი ზაფხულის ბოლომდე ნარჩუნდება. წელს ასხზე უჩვეულო გვალვა იყო და წყალი მხოლოდ რამდენიმე, მათ შორის ჩემი მასპინძლების ზაფხულშიღა შემორჩა და ბჟალავების ტბორთან მეზობელ მეჯოგეებს რამდენიმე კილომეტრიდან აქ მოჰყავთ ხოლმე საქონელი. გვალვების გამო ბალახის საფარველი შემცირებულია და წველადობას დაკლებული. მაგრამ როგორც მამუკა მეუბნება, ამ დროს რძე გაცილებით ცხიმიანია. მაშინ მატულობს მშრალი ნივთიერებები, ყველსაც ნაკლები რძე სჭირდება და სულგუნიც უგემრიელესი გამოდის. მეგრელი მეჯოგის ცხოვრება საუკუნეებია არ შეცვლილა. საქონელი ასხზე ივნისის შუა რიცხვებში აღწევთ. მაშინ როცა მასივი ნელ-ნელა თავისუფლდება თოვლის საფარისგან და ალპური მცენარეულობა იწყებს ყვავილობას. როგორც მამუკა მითხრა, ამ პერიოდში ბარში საქონელს მაწუხარა ბუზებიც უტევენ და წველადობა მცირდება. სწორედ ამ დიდი ზომის სისხლის მსმელ ბუზებსაც გაურბიან წყემსები და ნოყიერი, არომატული ბალახით დაფარული მაღალი მთისკენ მიიწევენ. თაში საქონლის წაყვანის დროის დადგომის ერთ-ერთი ნიშანი მაყვლის ყვავილობის დაწყებაც ყოფილა. საქონელი ასხზე ასვლას 2-3 დღე უნდება. ზაფხულის დასაწყისში ასხზე საკმაოდ ცივა და მძიმე პირობებში სასიცოცხლოდ საჭირო ინვენტარის და პროდუქტების ატანას სამხიდიან მანქანებს ანდობენ. მეჯოგეების როტაცია ყოველ კვირას ხდება. ერთი კვირის განმავლობაში ამოყვანილი სულგუნით და მწყემსებით დატვირთული მანქანა ყოველ ხუთშაბათს მარტვილისკენ მიემართება. რათა ახალგაზრდა ყველი პარასკევს უთენია მარტვილის და ბანძის ყველის ცნობილ ბაზრობაზე მოხვდეს. ნამუშევარ მწყემსებს ბარში დასვენებულები ცვლიან და ასე გრძელდება სექტემბრის ბოლომდე. ოქტომბრიდან მაისის ბოლომდე კი ასხი კვლავ უკაცრიელია. საქონელ საძოვარზე გასვლამდე წველიან და კარსტულ ძაბრებთან არწყულებენ. ეს პატარა დაბადებიდან ბრმაა, მაგრამ იგი იმდენად უყვართ, რომ ის დაკლაზე არც კი ფიქრობენ. ახლა აგვისტოს შუა რიცხვებია. ასხი თითქმის გადაძოვილია და ნორჩი და მამუკა ახალი ბალახიანი ადგილებისკენ მიერეკებიან ძროხებს. მზის მაღალი რადიაცია, დღის და ღამის ტემპერატურის მკვეთრი ცვალებადობა და ქარი კირქვებზე ნიადაგის წარმოქმნისთვის იდეალურ პირობებს ნამდვილად ვერ ქმნის. მიუხედავად ამისა, ალპური მცენარეულობა ჯიუტად, ბრძოლით ახერხებს სასიცოცხლო ტერიტორიების ოკუპაციას. მეჯოგეებმა იციან, რომ თუ უკონტროლო გადაძოვება მოხდება, ისედაც მწირი საკვები ბაზა განადგურდება და მომავალ წელს აქ მათ ხრიოკი უდაბნო დახვდება. ამიტომ საქონლის რაოდენობა ლიმიტირებულია და ყველას თავისი საძოვრის რამდენიმე მონაკვეთი აქვს, რომელსაც პერიოდულად ასვენებენ. მედიდურად გამოიყურება ჩამავალი მზის სხივებით განათებული ხარი. ხარი წარმართული ხანის საქართველოში სხვადასხვა ეტაპზე მზის, მთვარის, ნაყოფიერების და მიწათმოქმედების ღვთაებას წარმოადგენდა.
მეჯოგეებს შედარებით ტანდაბალი, 7 ცხენები ჰყავთ. ცხენი მთაში რთულ რელიეფზე გადაადგილების და მძიმე ბარგის გადასატანად შეუცვლელია. სამეგრელოში კარგი ცხენი ყოველთვის მესაკუთრის სიმდიდრის მაჩვენებელი იყო. მზე კავკასიონის ქედებს მიღმა ჩადის და ჯოგი სახლში ბრუნდება. ისე სველი კია ბალახი დღეს. ცოტა კი. საქონელი ჯერ ტბასთან მიდის და მთელი დღის განმავლობაში უწყლო ადგილებში სიარულის შემდეგ მოწყურებული დიდი რაოდენობით სვამს წყალს. შემდეგ საქონელს სადგომში შეიყვანენ, სადაც მათ მშიერი ხბოები ელოდებათ. თუმცა ჯერ მათი ადგილი ცურთან არ არის. მამუკა მოწოლამდე ცურს თბილი წყლით ჩამობარს და წველას იწყებს. ადგილობრივი ჯიშის წითური ფერის როხა ბევრს არ იწვევს, მაქსიმუმ 4-6 ლიტრს. სამაგიეროდ რძეც ხიმიანია და ძალიან არომატული. ახლა კი ხბოების ჯერიც დგება და ისინი ცხარბად წოვენ დარჩენილ ნოყიერ რძეს. თენდება. ამომავალი მზის სხივები ნელ-ნელა ათბობს ჰაერს და გარემოთ ცოცხლდება. ჩემი მასპინძლები რომ არ შევაწუხო სპირტქურაზე ჩაის და შვრიის ფაფას ვიმზადე. არაფერი ჯობს ახლა გრილ კარავში წამოწოლას, მაგრამ დილით წველა მაქვს გადასაღები და ბიჭებთან ვეშვები. ენიანი ვარ ნუყმუი. აქ ყველა საჭმელს ელოდება. ძაღლები შრაჩი ჩალბობილი საჭმლის ნარჩენებით კმაყოფილდებიან. ღორებს სიმინდის ფქვილი სალაფავი უკვე მიურთმევიათ და ახლა მზეზე ნებივრობენ. მამუკა და ნორჩი დილით წველა შეუდგნენ. მამუკა წუხს რომ რძე ცოტაა და გაბრაზებულს რამდენიმე 10 ლიტრი რძე კარისკენ უნებს. წინა საღამოს რძეს დილის ულუფას ამატებენ და სულგუნის ამოყვანის მაგიაც იწყება. ნორჩი რძეს დიდი ზომის თუჯის ქვაბში ასხამს და ადუღებამდე მიხავს. ასხის პლატო ალპურ ზონაშია და აქ ხეები არ იზრდება. ამიტომ შეშა მეჯოგეებს ბარიდან ამოვა და ძალიან უფრთხილდებიან მას. ანადუღარი რძე გვიმრის ფოთლებში იფილტრება. ამის შემდეგ მას 30-32 გრადუსამდე აგრილებენ. შეგრილებული რძე ნაღების უგემრიელეს სქელფენას იდებს. აღსანიშნავია, რომ მეგრელები მოხევეებისგან, ხევსურებისგან და თუშებისგან განსხვავებით რძეს ნაღებს არ ხდიან და საბოლოო პროდუქტი საკმაოდ ცხიმიანი გამოდის. გაგრილებულ რძეში ყველის კვეთს, პეპსინს ამატებენ, რომელიც რძეს აჭრის. სანამ კვეთი რძის ცილა კაზეინს ამუშავებს, ნორჩი უკრაინის შესახებ მისი შოვინისტი რუსი ლექტორის მოსაზრებას მიზიარებს. უკრაინა არ არსებობდა. საიდან როგორ? ეს იყო სლავიანსკი რუს. მერე
აკრაინა რუს. პირველად იყო კიევის რუსეთი. რუსეთი იყო ეს. მერე გახდაო აკრაინა რუს შემოგარენი და წაიშალა დაამატეს და უკრაინა გახდა. ხოდა ჩვენ ამბიცია თქვენ მეტი ამბიცია გაქვთ მე მეუბნებოდა არშივი გასულ დამიწერო სამანიშანი და ამბიცია რა მინდა მე არაფერი ამბიცია მაქვს ხო ხედა აღსავლო მე გავიდა საათნახევარი და რძის ხაჭოსებრი მასა შრატისგან განცალკევდა. ეს პირველადი სულგუნი იმერული ჭყინტი ყველის კონსისტენციისაა. ამის შემდეგ ყველს ნაჭრებად ჭრიან და ცხელ დაახლოებით 90 გრადუსის ტემპერატურის მქონე შრატისა და 12%-იანი მარილწყლის ნარევში ათავსებენ. და მანამდე ურევენ სანამ ერთგვაროვან წელვად ცომისებრ მასას არ მიიღებენ. მაგი ნადუღის ხო? იმ გვირაში 4 ყველს ვაკეთებდი ახლა 2. ნახევარი ლიტრა, ხო? ხო, დინისის არის. 10 ლიტრიდან გამოდის, ხო 1 კილო? ახლა უკვე გამოდის და თავიდან პირველად რო ამოდენით იმ დროს არ გამოდის. იმ დროს 13 ლიტრა. ტრამაინს უნდა 1 კილო რო გამოდის. ხელია ახალია ბალახი. ხო, შემცველობა არა ეს. ხო, სხიმიანობს, ახლა სხიმიანი. ახლა 1-2 კვირის მერე 8 ლიტრა, 7 ლიტრაში კიდე გამოვა. ხო, 1 ესე უმატებს იმას. ხო, სხიმიანობას უმატებს. ზე არა იმდენი, მაგრამ სხიმიანობა. ახლა წესი რო გადავდენო და გიდა. ახლა ეს უწევი 2 მეტროს იქნება 1 მეტრი. თუ იქნა ისე არა იყო მეტია ბალახი. ბალახი მეტია, მაგრამ მორგი არა. ნოპიერი არა ეს ბალახი. დიდია, მაგრამ ასე არა. რო ამოვედი და კაი იყო ბალახი. ვიცი ზოგიერთი ზედმეტად ჭირვეული მაყურებელი გაიფიქრებს. სულგუნი თუ ასეთ ანტისანიტარიულ პირობებში მზადდება, ვერ წარმომედგინა. მენდეთ რომ კარავში ყველა სანიტარული პირობაა დაცული, რომ სულგუნმა მოთხოვნები დააკმაყოფილოს. რაც შეეხება მეჯოგეების ხელებს, სასულგუნე მასის ტემპერატურა ამოზელვისას 70 გრადუსამდეა. ასეთ მაღალ ტემპერატურასთან ყოველდღიური ურთიერთობის შემდეგ წყემსის ხელებს კომპიუტერის კლავიატურაზე მოკაკუნე ადამიანის ხელებს ნამდვილად ვერ შეადგენს. ბაქში რომ ლაგისო იყო რო გადავედი. სულგუნი 1000 წლეულებია ესე მზადდება და ჯერ არავინ მოწამლა. გაჩერდა საკონი. ბალუღა ამოგრიეს მე. აი წყნეთის სანაგვეზე მობალახე ძროხების რძისგან დამზადებული ეგრეთ წოდებული სულგუნი კი ნამდვილად ვერ იქნება უსაფრთხო. რაღაც უნდა დავშემოდეს ახლა. სულგუნი მრავალჯერადი ამოზელვის შემდეგ ფენოვან ფურცლოვანი გამოდის და შიგ წვრილი ბუშტუკები რჩება. მზა მასას ყალიბებში ათავსებენ, აგრილებენ და დაყალიბებულ სულგუნს მარილწყალს ასხამენ, რომლის კონცენტრაცია 17-19%-ია. 24 საათის შემდეგ ყველი მზადაა. ცხელ-ცხელ შრატიდან ამოღებულ ყველსაც ფანტასტიკური გემო აქვს და მეც ვცდილობდი ხოლმე პატარა ნაჭერი ამეგლიჯა მასზე. სულგუნის რამდენიმე თავს კარვის ჭერში კიდებენ. იქ სადაც კვამლი პოულობს გასასვლელს. ერთი კვირა საკმარისია რომ ყველი შეიბოლოს. იგი ამ დროს განუმეორებელ გემოს იღებს და ჩვეულებრივ სულგუნზე 3-4ჯერ მეთხანს ინახება. სამეგრელოში გადაზელილი ყველიდან დღემდე ამზადებენ დაწმულ სულგუნს. და რა თქმა უნდა ლეგენდარული ელარჯის დროც დგება. სიმინდის შემოსვლამდე ელარჯი მცენარე ღომის მარცვლებისგან მზადდებოდა. სამწუხაროდ დღეს ეს უნიკალური თვისებების მქონე მცენარე ჩვენში თითქმის გადაშენდა. და მხოლოდ ენთუზიასტების საკარმიდამოში თუ გადავაწყდებით. ელარჯი ცოტა ფქვილით და ბევრი სულგუნით მზადდება. ერთი კვირა უცებ გადის და ჩვენც ბარში დასაშვებად ვემზადებით. სამხიდიანი ურალი კარვებს ჩამოივლის და მეჯოგეებით და ყველით იტვირთება. ხვალდილით ასხის სულგუნი მარტვილის ან ბანძის ყველის ბაზრობაზე მოხდება. მას ქალაქელი ყველის ვაჭრები შეიძენენ. საბოლოოდ კი თუ ბედმა გაგიღიმათ და ნამდვილი სულგუნის ნაცვლად მისი სუროგატი არ შემოგაჩეჩეს, მეგრელი მეჯოგეს მიერ ასხის მთის მზის ენერგიით გაჯერებული რძისგან ამოყვანილი უნიკალური პროდუქტი თქვენს მაგიდას დაამშვენებს.
ვემშვიდობები ჩემს შრომელ უკეთილეს მასპინძლებს და ვფიქრდები, რომ მალე დავბრუნდები. რათა უფრო დაწვრილებით გადავიღო და ყველას უამბო მათი მძიმე, მაგრამ ძალიან საინტერესო ცხოვრების შესახებ. სამწუხაროდ მიცემული პირობა ჯერჯერობით ისევ პირობად რჩება. მაგრამ იმედი მაქვს, რომ ოდესმე ისევ მოხვდები ასხის მისტიურ მთაზე. კავკასიონის მთებს მიღმა ჩამავალი მზე კვლავ აიძულებს ღრუბლებს ცაზე არნახული შოუ მოაწყო. მე კი ახლა დამოყვანილი სულგუნის და მეგრული მომჟაო ღვინის თანხლებით კვლავ ჩამოვჯდები ნორჩისთან და მამუკასთან ერთად კარავთან და ზანზალაკების და ჭრიჭინების ხმის ფონზე მსოფლიოს და მეჯოგეების პრობლემებზე ვისაუბრებ. ყველაფერი კარგად იქნება.